არქიტექტურის სამსახური, არქიტექტურის ობიექტის მშენებლობის პროცესში აუცილებლობით უდგენს პარამეტრებს ამ თუ იმ მშენებლობას, რაც უნდა იყოს გათვალისწინებული და ეს მოიცავს სამ კომპონენტს. ერთია განაშენიანების კომპონენტი, ანუ რა ფართობი უნდა აითვისონ განაშენიანებისთვის, განაშენიანების ინტენსივობის კოეფიციენტი, რა სიმაღლე შეიძლება იყოს ესა თუ ის მშენებლობა და მესამე არის კასან კოეფიციენტი, რომელსაც ვეძახით, ეს არის გამწვანების კოეფიციენტი. დაახლოებით ყველა მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში არის ეს დოკუმენტები, რა პარამეტრები უნდა გაითვალისწინოს მშენებელმა ამ თუ იმ ტერიტორიაზე. ჩვენ ხელთ გვაქვს ინფორმაცია, რა ობიექტები ჩაიბარა ზედამხედველობის სამსახურმა, რა პარამეტრები უნდა ყოფილიყო ამ თუ იმ მშენებლობაზე გაცემული. გადავამოწმეთ აღნიშნული მშენებლობები და სავალალო მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან დიდ რაოდენობაში, თითქმის 80%-მდე პარამეტრები არის დარღვეული. ამასთან დაკავშირებით რა ღონისძიებები შეიძლება გატარდეს, რა თქმა უნდა ამაზე იფიქრა გარემოს დაცვის კომისიამ და სამდივნო მუშაობს ცვლილებებზე, რომლებიც უნდა შეტანილი იყოს დებულებებში და სხვადასხვა საკანონმდებლო აქტებში, რომ დაცული იყოს და დავიცვათ კასამი კოეფიციენტი. ჩვენ მოვითხოვთ, რომ აუცილებლად წარმოადგინონ მშენებლებმა, რომლებიც დაასრულებენ მშენებლობებს და უნდა ექსპლუატაციაში იქნას მიღებული ესა თუ ის მშენებლობა, წარმოადგინონ გამწვანების საქალაქო სამსახურის დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რამდენად არის დაცული. არის შემთხვევები, როდესაც მშენებლები იღებენ ვალდებულებას ხის მოჭრის სანაცვლოდ, რომ გამწვანებენ სხვადასხვა ტერიტორიებს, ან დარგავენ ამ თუ იმ ტერიტორიაზე რამოდენიმე ძირს, ასობით, ათასობით ძირნარგავებს. თუმცა ამ კუთხითაც არ აგვაქვს კარგი ვითარება, ხშირ შემთხვევაში ისინი იღებენ ვალდებულებებს, ოღონდაც ვალდებულებების განხორციელებისგან რატომღაც ისინი თავს იკავებენ, არადა სწორედ ამ ვალდებულებების გამო გამწვანების საქალაქო სამსახური იღებს ხოლმე გადაწყვეტილებას, რომ მათ კონკრეტულ კერძო საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე განახორციელონ მათ მშენებლობისთვის ხელისშემშლელი ხენარგაობების მოჭრის და გადარგვის ოპერაცია. დარღვევები მოიცავს ძალიან დიდი ხნის პერიოდს. თქვენ იცით ალბათ თბილისის ტერიტორიაზე ზოგადად მშენებლობებთან დაკავშირებით რა სიტუაციები იყო შექმნილი. რა თქმა უნდა, ასეთი ინტენსიური აღარ არის დავშვათ ნებართვების გაცემა, იგივე კოეფიციენტების გაზრდასთან დაკავშირებით, თუმცა ცალკეულ შემთხვევებს ვხვდებით. ხოლო რაც შეეხება ამ კომპონენტის არ დაცვას მშენებლების მხრიდან, ამას დიდხნიანი ისტორია აქვს. მე ინფორმაცია, რომელიც გამოვითხოვე, შეეხება 2014 წლის აგვისტოდან ამ დრომდე მოყოლებული ინფორმაციას, რომელი კორპუსები აქვს ჩაბარებული და რომელი მშენებლობები აქვს ჩაბარებული ზედამხედველობის სამსახურს. ეს არის მაგალითად საბურთალო ვაშლიჯვარი, არზაყან ემხვარის შესახვევი 2 ნომერი 2, კვა საბურთალო იგივე სანდროეულის 7/5, ნუცუბიძის მესამე მიკრორაიონი პირველი კვარტალი, მიათე მე-12 კორპუსებს შორის, ბურძგლას ქუჩა ნომერი 46, მოსკოვის გამზირი 38, დიდი დიღომი მესამე მიკრორაიონი, მირიან მეფის 103 და ასე შემდეგ. სია შეიძლება იყოს ძალიან გრძელი და დიდხანი მოგვიდეს ამის ბოლომდე ჩამოთვლა.